გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ხოლ 6 თებერვალს რესტორნები თვითნებურად აღარ გაიხსნებიან. გადაწყვეტილება სტუმარ მასპინძლობის ფეროს წარმომადგენლებმა თავრობის მიერ გუშინ რესტორნების ღია სივრცეების გახსნის შესახებ მიღებული გადაწყვეტილებიდან გამომდინარე მიიღეს, თუმცა მოითხოვენ, რომ ხელისუფლებამა შეასრულოს თავისი დანაპირები და ებით სიტუაციის გაუმჯობესების პარალელურად რესტორნებს სრულად გახსნის შესაძლებლობა მისცეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ამბობენ, რომ დაუმორჩილებლობა შედგება და თვითნებურად მაინც გაიხსნებიან. რესტორნების ასოციაციის ხელმძღვანელმა შოთა ბურჯანაძე მისიც გვითხრა, რომ რესტორნები აუცილებლად შეუერთდებიან ხვალ შუადღის 2 საათზე პარლამენტთან შეზღუდვების მოხსნის მოთხოვნით დაგეგმილ დარგთა შორის საპროტესტო აქციას. ორშაბათიდან 8 თებერვლიდან კი ბაზრობები და მუნიციპალური ტრანსპორტი ამოქმედდება. შეზღუდვების მოხსნა ეხება მთელ ქვეყანას და მათ შორის დიდ ქალაქებსაც. რა არის ცნობილი ამ დრომდე? რა პირობებით და რეგულაციებით იხსნებიან ბაზრობები? ვინ უნდა მოახდინოს პერსონალის ტესტირება და რა სიხშირით, რომ ვირუსის გავრცელება არ მოხდეს? ამას და არ მხოლოდ ამას ვკითხავთ ჩვენს დღევანდელ სტუმარს, ლილო მოლის დირექტორს, გიორგი კვარაცხელიას, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. გიორგი, ბაზრობებზე დასაქმებული ადამიანების პერიოდული ტესტირება, მოდი ამ თემით დავიწყოთ, რადგან დღეს ეს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი თემა არის მომხმარებლებისთვის. შეგახსენებთ, რას ამბობდით ჯერ კიდევ მაშინ, როცა გეგონათ, რომ პირველ თებერვალს იხსნებოდით. ტესტირება იმ მეწარმემ უნდა მოახდინოს, რომელიც ასაქმებს ადამიანებს. ტესტირება გარკვეული პერიოდულობით ჩატარდება თითო მეწარმეს დაახლოებით 2 თვეში ერთხელ მოუწევს დასაქმებულების გატესტვა. პირველ ეტაპზე 20% გაიტესტება და ესეც გეოგრაფიული განშლადობით მოხდება იმისთვის, რომ არეალი სრულად მოიცვათ და COVID ინფექციის შესაძლო გავრცელების სურათი დავინახოთ. ამ პრინციპით ყოველ 2 კვირაში 20% გაიტესტება. ჩვენს თანამშრომლებს ჩვენ თვითონ გავტესტავთ, მეწარმეები კი საკუთარ თანამშრომლებს გატესტავენ და შესაბამისად ტესტირება იმ პერიოდულობით ჩატარდება, რომ ჩვენთვის და მეწარმისთვის დიდი ტვირთი არ იქნება და გავუძლებთ ამ ტვირთს. ეს არის თქვენი ციტატა BMG-სთან ისაუბრეთ ამ თემაზე. ლოკდაუნი იმაზე მეტხანს გაგრძელდა, ვიდრე ვარაუდობდით. დღესაც გაძლებადი თუ არა ეს ტვირთი, როგორც ვიცით, მთავრობის სუბსიდია ამ კუთხით ერთჯერადია. მაგეთყვით, რომ რაც თქვენ თქვით, ვეთახმები და ზუსტად ციტირებდით ჩემს ნათქვამს, ტესტირებასთან დაკავშირებით ვიტყვი პირველ რიგში, რომ ტესტირება დავიწყეთ იგივე პრინციპით, 2 კვირაში ერთხელ 20% ჩვენი მეწარმეების და თანამშრომლების. თებერვლის თვეში სახელმწიფო ამას აფინანსებს და ეს ჩვენთვის უფასო იქნება ყველათვის და მარტიდან გაგრძელდება, რაც თქვით, მეწარმეები თავის თანამშრომლებს გატესტავენ, ჩვენ თანამშრომლებს გავტესტავთ, უბრალოდ ამის ორგანიზებას თავიდან ბოლომდე ჩვენ უზრუნველყოფთ. გატესტვა დაწყებულია ჩვენთან და მიმდინარეობს აბსოლუტურად 7-9-ად. რაც შეეხება გახსნას და ტვირთს, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან დიდი ტვირთი იყო. ჯამში თუ აღებთ 1 წლის განმავლობაში 6 თვე ვიყავით დაკეტილები და შესაბამისად ამის გაძლება ძალიან რთული იყო. თუმცა როცა ვიცით, რომ იხსნებით და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა და გადმოწეული იქნა ერთი კვირითაც, ყველა დღეს აქვს ჩვენთვის მნიშვნელობა და ამ გადაწყვეტილებას ნამდვილად. კი ბატონო, თუ გაქვთ უფრო კონკრეტულად დათვლილი, ბატონო გიორგი, მარტიდან ეს ტესტირების ხარჯი რამხელა ხარჯი იქნება? საინტერესოა და შაბათ კვირას რომ არ იხსნებით, ეს არის თუ არა გარკვეული წნეხი ბიზნესისთვის? შაბათ კვირას არ ვიხსნებით ამ ეტაპზე, თუმცა იმედი გვაქვს, რომ მალე დაემატება ეს საკითხიც. დამოკიდებული იქნება, რა თქმა უნდა, იმაზე, როგორი ქცევა იქნება ჩვენს მომხმარებელს და საერთოდ საქართველოს მოქალაქეს. შესაბამისად, მნიშვნელოვანი კიდე გადაწყვეტილება იყო, რომ ტრანსპორტი გაიხსნა. ახლა იცით, რომ ჩვენ განაპირას ვართ ქალაქის და უზარმაზარი ცენტრი ვართ, ასე რომ ამ ტრანსპორტსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ეს დიჩვევას მოგცემს. რაც შეეხება პრობლემებს, რომლებიც ჰქონდა, ნელ-ნელა ეს პრობლემები უეჭველი მოგვარდება. ამაზე დღეს ადრეა საუბარი,
თქმა უნდა გახსნის დღიდან ჩვენ არ ვიტყვით იმას, რომ მოგებაზე გადავალთ და იმ დაუბრუნდებით იმ პერიოდს, რა პერიოდშიც ნორმალური ცხოვრების პერიოდი ქონდა, მაგრამ გადარჩენისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და აი ასე იმედიანად მეწარმეებთან ერთად ერთ ოჯახად ხვდებით აი ამ გახსნას ორშაბათიდან. დაახლოებით აი რა დროში ხედავთ იმის შესაძლებლობას, რომ ესე ვთქვათ ძველ მაჩვენებლებს დაუბრუნდეთ? ხული ამის განსაზღვრაა, სავარაუდოდ ჩვენ ცოტა ხანში წამოგვეწევა აცრები და როგორც კი საშუალება მოგვეცემა თავისუფალი ცხოვრების, სადღაც ალბათ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ დაუბრუნდეთ იმ ძველ მაჩვენებელს. თუმცა ეს მხოლოდ პროგნოზი არის და მხოლოდ ჩემი და ვნახოთ რა იქნება რთული სათქმელი არის ბიზნესში. მოლოდინი როგორი გაქვთ? უფრო თქვენ მოლოდინი როგორია ამ ეტაპზე? რეალისტურ მოლოდინს გულისხმობ, ცხადია და რა ვთქვათ ოპტიმისტურს. როგორ ფიქრობთ, უფრო მეტად დღის წესრიგში დადგება შაბათკვირას შეზღუდვების მოხსნა ამ გახსნის და ლოკდაუნის, ესე ვთქვათ, გახსნის, ეკონომიკის გახსნის კვალდაკვალ, თუ გაქვთ მოლოდინი, რომ შეიძლება ისევ დაიკეტოთ? და მზად თუ ხართ ამის მოლოდინი პირიქით? არა, მაქვს დაკეტვის მოლოდინი. ჩვენ უნდა ვიფრთხილოთ და ყურადღებით წესრიგის დაცვით და რა ვიცი, ყველა იმ წესის შესრულებით, რაც არის, ვიმუშაოთ და არა, მაქვს იმის მოლოდინი, რომ კიდე დავიკეტებით პირიქით. ნელ-ნელა წამოგვეწევა ისიც, რომ შაბათ-კვირაც სამუშაო დღედ გადაგვიქცევა. ხა მოგეხსენებათ, რომ შაბათ-კვირას დაახლოებით ვაჭრობის 40% არის მოსული, 40% მოდის. ასე რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, თუმცა ვიწყებთ და მერე ალბათ ეგეც წამოგვეწევა და იმედიანად ვართ მიუხედავად ყველანაირი გაჭირვებისა და კი, რაც შეეხება ტესტებს, წეღან გამოჩა. კი, ხარჯთან დაკავშირებით მე მინდოდა ახლა ეს კითხვა დამესო. 10 ხო, 10 კვირის განმავლობაში მოუწევს ადამიანს დაახლოებით 20 ლარის პარგლებში იქნება, თუ უფრო არ გაიაბდა და უფრო იაბსო არაოდოთ ჩვენ სავარაუდოდ ტესტს. ერთ ადამიანზე მოუწევს დაახლოებით 20 ლარამდე მაქსიმუმ. კი ბატონო, ამ ლოკდაუნს რა ფასი ქონდა ბიზნესისთვის? ამის დათვლა თუ არის უკვე შესაძლებელი და დაახლოებით აი ეს დანაკლისი და ზარალი რათან ხაზე გადის, თუ შეგვიძლია ამის თქმა დღეს? ამ ლოკდაუნის ზარალზე და ფინანსებზე ეხლა რთულია ჩვენთვის საუბარი და არც ვისაუბრებ. არ ჩავალ მაქსიმუმებში, უბრალოდ ის რომ ჩვენ ვიხსნებით ეს ამეშნავს, რომ ზარალზე არ ვიქნებით. ჩვენ კარგახანს მოგვიწევს კიდე ზარალზე მუშაობა, კარგახანს მოგვიწევს პრობლემებთან გამკლავება, დაგროვილი ვალების გასტუმრება ჩვენს და ჩვენს იმ დამოსილ მეწარმეებს, რომელსაც ასე 30 წლიანი პრაქტიკა აქვთ შრომის. ასე რომ დღეს ზარალზე საუბარი ნაადრევია და ნუ რა ვის ნუ ექნება იმის ილუზია, რომ ხვალ გავიხსნებით და კარგად ვიქნებით. უბრალოდ იმედიანად ვიქნებით და თავჩაღრილი ვიმუშაოთ იმისთვის, რომ დაუბრუნდეთ ძველ ნიშნულს ადგილს. რა შეიტანდა უფრო მეტი პროგნოზირებადობის შესაძლებლობას ბიზნესის წარმოების თვალსაზრისით, ბატონო გიორგი, დღეს? არაფერი, თავი აღდგეს ის პირობები, რაც გქონდეს და იმ აღდგენასთან ერთად ჩვენც, რა თქმა უნდა, დაუბრუნდებით იმ რიცხვს, რა რიცხვიც ვიყავით. ეს არის ფრენები, ეს არის მოგზაურობა, ტურიზმი, ყველაფერზეა დამოკიდებული ვაჭრობა. ალბათ პირველ რიგში ვაქცინაზე. თუ ვერ იმუშავეს ვაქცინა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს მოგცემს ნორმალური ცხოვრების საშუალებას და ნორმალური ცხოვრება დაგვებრუნებს იმ პერიოდს, რა პერიოდიც ქონდა. კი ბატონო, მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და პასუხობდით ჩვენს კითხვებს. ლილო მოლის დირექტორი გიორგი კვარაცხელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საღამოს გველოდებით ისევ ეკრანებთან, ისევ ანალიტიკაში დროებით.